დილა მშვიდობისა ჩემოკარგებო, თქვენ მყოფებით ტაროს არხზე. ტრადიციულად გთავაზობთ დილის პროგნოზს ტაროსაგან. თქვენთვის გაიშლება ლენორმანი. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ. ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო ვიდეო გაშლები. აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. თქვენ თუ გამოწერილი გექნებათ ტაროს არხი, პირდაპირი ჩართვის დროს მოგეცემათ საშუალება პირდაპირ ჩეთიდან დამისვათ შეკითხვა და მიიღოთ ინფორმაცია. რაც შეეხება დღევანდელ პროგნოზს, დღის პროგნოზს, დღეს არის ოთხშაბათი დღე. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ დასათაურებით, ოთხშაბათი დღის პროგნოზი. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. მოდით აბა პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ოთხშაბათ დღეს ლენორმანი. პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ორშაბათ დღეს? ზოგადად სწრაფი პასუხი. ოთხშაბათი დღე პირველი ვარიანტისთვის. გაფრთხილება. შეიძლება დღეს ქონდეს ადგილი მოტყუებას, ვიღაცის მხრიდან წაგლეჯვას, შეიძლება ეს იყოს ფინანსური წაგლეჯვა, შეიძლება ეს იყოს ენერგეტიკული წაგლეჯვა. მოკლედ ვიღაცა ისე შემოიპარება თქვენს ცხოვრებაში დღევანდელ დღეს, რომელიც ეცდება თქვენს რაღაცნაირად მოტყუებას, რაღაც თავისი აზრების შემოხვევას თქვენზე და რაღაცის მიტაცებას. ეს არის გამაფრთხილებელი არკანი. მოდით ვნახოთ პირად ურთიერთობას როგორ ხედავს ლენორმანი ოთხშაბათი დღის გადასახედიდან. როგორ ხედავს პირად ურთიერთობას ოთხშაბათი დღე? ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი პირველი ვარიანტისთვის. სიყვარული, გაგება, ბედნიერება. ძალიან კარგი. აი ესეთნაირად ხედავს ლენორმანი დღევანდელ დღეს თქვენს პირად ურთიერთობას, ურთიერთობას პარტნიორთან. სიყვარული და ემოციები, ბედნიერება. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ეს არის საჯარო გაშლა, ჩემოკარგებო, და თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც შეიძლება რეზონირდეს ეს ინფორმაცია. გარანტიას მე პირადად ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდება, შეუძლებელია, ეს არ არის პერსონალური გაშლა. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. როგორ ხედავს დღევანდელ დღეს კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს? ეს არის კარმული კარტი, ეს არის გამაფრთხილებელი კარტი, რომელიც გაფრთხილებთ თქვენ ფრთხილად იყოთ ფინანსებთან, კარიერაში, ბიზნესში, წამოწყებულ საქმიანობაში. შემდეგ ჯანმრთელობა, ვნახოთ აბა ჯანმრთელობის თემა, როგორ ხედავს ლენორმანი ჯანმრთელობის საკითხს თქვენთვის დღეს, ოთხშაბათ დღეს. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა მშვენიერია, აბა ვნახოთ, ეს რასთანაირად დაკავშირებული, ეს პარტნიორული. აჰა, პასუხს ელოდებით თქვენ რაღაც ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგად იქნება, ზედობიანად ჩატარდება ყველაფერი. გამოკვლევა გინდათ, თუ ექიმთან ვიზიტი და ყველაფერი. ჯანმრთელობასთან მიმართებაში. ეს არის პირველი ვარიანტის პასუხი. როგორც ხედავთ, მოკლე-მოკლე პასუხებს ვიძლევი, რამდენადაც ძალიან დიდი ხანი გრძელდება იცით საჯარო გაშლები და დიდხანს ვუნდები აი ამ ინფორმაციის მოწოდებას. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, საზოგადოებასთან კომუნიკაცია, ეს არის ჩვენი წარმატების გარანტია. საზოგადოებასთან კომუნიკაცია როგორი იქნება დღევანდელ დღეს? აბა ვნახოთ, ეს რასთანაა დაკავშირებული. ძალიან მეგობრული, კარგი, ჰარმონიული, ძალიან მეგობრული, კარგი, ჰარმონიული დამოკიდებულება გაქვთ და კიდევ შეიძლება იცით რა იყოს, შეეცდებიან სოციალურ ქსელში თუ საზოგადოება თუ ვისთანაც გაქვთ თქვენ ურთიერთობა რაღაც აზრების შემოხვევას თქვენზე.
სხვათაშორის ეს ამოვიდა სწრაფ პასუხშიც, როცა ვიღაცა შემოდის თქვენ ცხოვრებაში დღევანდელ დღეს, რომელიც ეცდება თავის საკუთარი აზრების შემოქმედებას და ენერგიების წაღებას. აქაც ჩანს პიროვნება ან სიტუაცია, რომელიც გავლენას მოახდენს თქვენზე და ძალიან ბავშვურად კი ხარიათ, ძალიან ბავშვივით, ბავშვის მოტყუება კი ადვილია და ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით დღევანდელ დღეს. აქაც გამოჩნდა, ესე იგი, ეს სიცრუე, ეს მოტყუება თუ რაღაცა უფრო ხალხიდან მოდის და არა პირად ურთიერთობას ეს არ ეხება. შემდეგ სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს, აბა ვნახოთ ოთხშაბათ დღეს დაგეგმილი სიტუაცია, როგორ განვითარდება, როგორ იგრძნობთ თავს თქვენ ამ სიტუაციაში. სიტუაცია არად გრძნობთ თქვენ თავს, ცოტა ემოციებთან არის დაკავშირებული, თქვენი უპირატესობა ჩანს ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, თუმცა იცით რა არის სიტუაცია, რომელიც ეცდება თქვენგან მიიტაცოს ენერგია, ენერგია, რაღაცა, რაღაცის მიტაცების მცდელობა, აქ უკვე მესამედ გამოჩნდა დღევანდელ დღეს. შეგახსენით, ეს არის პირველი ვარიანტისთვის ინფორმაცია. მესამედ გამოჩნდა, რომ მიტაცებას აქვს დღევანდელ დღეს რაღაცის. შეიძლება ვიღაცამ გაგანერვიულოთ და ეს იგრძნოთ ენერგიის და გამოცლა. მაგრამ სიმართლე თქვენს მხარეს არის. უპირატესობა არის თქვენს მხარეს. უპირატესობა არის თქვენს მხარეს, მაგრამ აი კიდევ გეუბნებთ, კიდევ და კიდევ ჩანს დღევანდელი დღის სიტუაცია, რომელიც არ არის დაკავშირებული პირად ურთიერთობასთან, მინდა გითხრათ, ეს უფრო რაღაცა სიტუაცია შეიქმნება ისეთი, რომელიც გამოიწვევს თქვენი ხასიათების ცოტა შეცვლას, უარყოფითად შეცვლას, მაგრამ ეს მალევე გადაგივლით, ვინაიდან უპირატესობა ძალა არის თქვენკენ. უპირატესობა, სამართალი და აი ძალა, როგორ გითხრათ, თქვენ უფრო პოზიტიურად ჩანხართ ამ სიტუაციაში. აი ეს იყო სულ პირველი ვარიანტისთვის ინფორმაცია. გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. მეორე ვარიანტისთვის ოთხშაბათი დღის პროგნოზი. ვიდეო ჩანაწერი, აი საჯარო გასვლა იქნება აქტუალური ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. და გარდა ამისა, თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც რეზონირდება ეს სიტუაცია, ესა თუ ის სიტუაცია. ასე რომ მე გარანტიას ვერ გაძლევთ თქვენ, რომ აი ვინც ახლა მისმენთ მაგათად პირველი ვარიანტი, ვინც აირჩიეთ, აი თქვენზე არის ეს. არა, თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ ამას. ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს, როცა უშუალოდ თქვენთვის გაიშლება ტარო. მოდით ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის სწრაფი პასუხი, როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის დღევანდელ დღეს. დღევანდელი დღე, როგორც ვხედავ, დათმობილი იქნება პარტნიორზე, პარტნიორისთვის თქვენ ცხოვრებაში. მეორე ვარიანტია. ვნახოთ აბა პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს პირად ურთიერთობას. არო ლენორმანი ოთხშაბათი დღის გადასახედიდან. როგორ ხედავს ოთხშაბათ დღეს თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში პირად ურთიერთობას, როგორ ხედავს? ძალიან კარგი, ძალიან ჯანმრთელი, ძალიან ჰარმონიზირებული ურთიერთობა გაქვთ თქვენ პარტნიორთან. გარდა ამისა, კიდევ ახალი ამბავიც მოდის, ახალი ამბავი, ახალი კარგი ამბავი იბადება, რო იტყვენ აი ამ ურთიერთობაში პარტნიორის მხრიდან. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ოთხშაბათი დღისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. როგორ ხედავს ლენორმანი კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს? აბა ვნახოთ. სტაბილური, სტაბილურად როგორი? აბა ვნახოთ. სტაბილურად როგორი? სტაბილურად კარგი, სტაბილურად კარგი სიტუაცია ჩანს თქვენს ბიზნესში, ფინანსებში და კიდევ ველოდეთ ახალ ამბავსაც, ახალ სიტუაციას. გაუმჯობესების სიტუაცია ჩანს. სიტუაციის გაუმჯობესება. შემდეგ ჯანმრთელობა ოთხშაბათი დღისთვის. ჯანმრთელობა.
როგორ გამოიყურება 4-5 დღის გადასახედიდან თქვენი ჯანმრთელობა, ნახოთაბა. ჩვენი ვრად კარგად თქვენ გამოყოფილი ხართ თქვენი ჯანმრთელობის ამ ეტაპზე ღმერთმა კარგად გამყოფოთ. Შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა. Სოციუმში ხალხთან ურთიერთობა. Როგორია დღევანდელ დღეს? დღევანდელ დღეს რაღაცა წაუკითხავი ინფორმაცია, ჯერჯერობით თქვენთვის არ არის ცნობილი, რას გაიგებთ ხალხისაგან, სოციუმისაგან, თუმცა რაღაცა ამბავი მოდის. რაღაცა ამბავი მოდის, აი, ნახეთ. რაღაც ახალი ამბავი, რომელიც თქვენ დაგეხმარება. თითქოს რაღაცა სინათლე, აი, მოეფინება თქვენ სულს რაღაცა ნათელი და იმედი ჩაგესახებათ. რაღაც კარგი ამბავია. შემდეგ ჩანაფიქრი დღევანდელ დღეს, რაც გაქვთ ჩაფიქრებული, ნახოთ აბა როგორ იქნება, როგორ წარმართება ეს სიტუაცია, როგორ იქნებით თქვენ ამ სიტუაციაში, ნახოთ აბა სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს. სიტუაცია, რომელსაც დღეს გეგმავთ თქვენ. ეს არის რაღაცა სტაბილური, ეს არის რაღაცა სიმშვიდე, ნახოთ აბა ჯერ ნახოთ, ნახოთ, აი ნახეთ სიტუაცია, რომელიც გეხებათ მარტო თქვენ. თქვენ და სხვას არავის. ეს არის მშვიდი სიტუაცია, როგორ გითხრათ, აი რაღაცა ახალს ელოდებით. ახალს ელოდებით თქვენ, აი ამ რაღაცა სტაბილური სიტუაცია და გინდათ რაღაცა სიახლე, რაც აუცილებლად იქნება ეს სიახლე და თქვენ რაც შეგეხებათ თქვენ, თქვენ არად გეხართ, ეს არის თქვენი კარიერა, ჯანმრთელობა, თქვენი პირადი ურთიერთობა, თქვენი სიმყარე, თქვენი სტაბილურობა ზოგადად ჩანს. აი ამ სხვადასხვა საკითხებში. და ბოლოს. ხო, აი ეს იყო. ეს იყოს მორჩა, მეტი არაფერი. ესე იგი, ეს მეორე ვარიანტისთვის. ეხლა გადავიდეთ მესამე ვარიანტზე და მოვჩვენებთ ასეთნაირად ტაროს გაშლას დღეს. 4-5 დღისთვის მოგეწოდებათ ინფორმაცია სრულად, ну, მოკლედ რა, ზოგადად. მესამე ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა. არა, პირადი ურთიერთობა არა, ჯერ სწრაფი პასუხი. მესამე ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ლენორმანი, მესამე ვარიანტისთვის დღევანდელ დღეს. დღევანდელი დღე. დღევანდელი დღე ჩანს რაღაცასთან გაშორება, ვიღაცასთან გაშორება, რაღაც თქვენი გზები იყოფა, თქვენი და თქვენი პარტნიორის, ან თქვენი და თქვენი საქმიანობის. რაღაცას იშორებთ თავიდან, რაღაცა ან რაღაცა გშორდებათ. შეიძლება ის იყოს აღძალან ყოფობა, შეიძლება იყოს, რა ვიცი, დღეს ძალიან გახშირებულია ეს COVID პანდემიასთან დაკავშირებით COVID-ი, შეიძლება COVID-ისგან განკურნება ჩანს, მოკლედ აი რაღაცისგან თავის დახსნა ჩანს. ნახოთ აბა, რასთან არის დაკავშირებული ეს? თქვენი პირადი ურთიერთობა ვნახოთ პირველ რიგში. ნახოთ, თქვენი პირადი ურთიერთობა, ფიქრი ამ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, ემოციები, რა თქმა უნდა, ფიქრებთან ერთად. ფიქრებთან ერთად ბედნიერი ფიქრი. აი ნახეთ, ძალიან კარგად ამოხვედით თქვენი პირადი ურთიერთობა, რაც არის დაკავშირებული სახლთან, რაც არის დაკავშირებული ოჯახთან, რაც არის დაკავშირებული პარტნიორთან, პირდაპირ აი ძალიან კარგად ამოხვედით. აი შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ორი არკანი და ჩავუხმავდეთ ამ ინფორმაციებს, ამ გამოსახულებებს. ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდინეთ თქვენი თავის ჩანერგვა აი ამ ინფორმაციაში, აი შინაარსში. წარმოიდგინეთ თქვენი თავი აი ამ ბედნიერებაში, გესმით? რა სიტუაციაშიც გინდათ რომ იყოთ. წარმოიდგინეთ მთელი სიღრმავით თქვენი აი თქვენი თელი თქვენი ფანტაზიით, ფანტაზიით. და ამას ქვია ვიზუალიზაცია, რომელიც სხვადასხვაგვარად მუშაობს ძალიან კარგად. ვიზუალიზაცია ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება. Ну, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს რეალური და არა ძალიან ისეთი წარმოსახვითი და ძალიან აბსტრაქტული. უნდა იყოს რეალური თქვენ ცხოვრებასთან მისადაგებული და თქვენ ცხოვრებასთან ახლოს. ესე იგი, პირად ურთიერთობაზე გავშალეთ. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. როგორ ხედავს კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს? კარიერაში, ბიზნესში და ფინანსებში ტაროს კარტი გაგვთხილებთ, რომ გამოიჩინოთ დიპლომატია, გამოიჩინოთ სიფრთხილე. რამდენადაც აქ წყალქვეშა დინებები ჩანს. დღევანდელი დღის გადასახედიდან 4-5 დღეა დღეს.
შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობას როგორ ხედავს ლენორმანი, ვნახოთ აბა. ჯანმრთელობას მშვენივრად, ძალიან კარგად, მშვენივრად გრძნობთ თავს. თქვენ თავს ყურადღებას აქცევთ, რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგია. არ ეტანებით მაინცამაინც ხორციან გამოვ საკვებს, ესეც ძალიან კარგია და ეხმარება თქვენს ჯანმრთელობას. და ძირითადად ხართ უფრო ვეგეტარიანელი, მიწის ნაყოფის მიმღები, ასე ვთქვათ, ჭამერი. ღმერთმა ჯანმრთელად გამყოფოთ. სამყაროსაც ეს უნდა, რომ ჩვენ ცხოველები დავინდოთ, ფრინველები დავინდოთ და პლანეტის აი ეს სულიერი არსებები დავინდოთ და ამითი ჩვენ გადავირჩინოთ ჩვენი ჯანმრთელობა და ჩვენი ორგანიზმი. რამდენადაც ყველა აი ეს ცხოველები, ფრინველები, თევზები და ყველაფერი რა, ყველას გააჩნია სული და თავიანთი ბიოველი ენერგეტიკული არხებით, ისინი დაკავშირებული არიან სამყაროსთან და ჩვენ მათი სიცოცხლის ხელყოფით როიტყვიან ვიბევებთ ჩვენს კარმას. და ასე რომ ეს პირდაპირ მოქმედებს ჩვენს ჯანმრთელობაზე და ამიტომ არ გირჩევთ ცხოველური ხორცის და ზოგადად აი ეს გვამური საკვების მიღებას. აზიანებს ბიოველს პირდაპირ მნიშვნელობით, რომ გითხრათ. და ბიოველის დაზიანება პირდაპირ მოქმედებს ფიზიკურ სხეულზე. კარგით, შემდეგ გადავედით, ესე იგი, კარიერაზე ვისაუბრეთ და ჯანმრთელობა, როგორ ხედავს ჯანმრთელობა. არა, ჯანმრთელობას ვთქვით და ეხლა სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ეს რა ხდება? რაღაცა საუბრები, რაღაცა გადალაპარაკებები, შელაპარაკებები ჩანს აქ, რაღაც კამათი ჩანს, რაღაც თითქოს თქვენ სასამტკიცებთ, ისინი თავის სასამტკიცებენ. ნახოთ აბა. არა, ეს არის ზერელე, არა სერიოზული საუბრები, არა სერიოზული კამათი და სუბუქი როიტყვიან, ესეთი სუბუქი არასერიოზული კამათი, რომელიც არ მოქმედებს თქვენს, არანაირად არ მოქმედებს თქვენს არც პირად ურთიერთობაზე, არც კარიერაზე და არც არაფერზე. უბრალოდ გავურთხილდეთ დროს და მუდამ კარგავთ დროს, ძვირფას დროს, აი ასეთ ფუჭ საუბრებში. და ბოლოს სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს, ნახოთ როგორ გამოიყურება ეს სიტუაცია. როგორ იგრძნობთ თავს ამ სიტუაციაში, სტაბილური რაღაცა სიტუაცია, მშვიდი, ძალიან მშვიდი, იგივე არკანი ამოვიდა, იგივე არკანები, რაც წინა ვარიანტში. ეს თქვენ გეხებათ მარტო და ამ სიტუაციიდან თქვენ ელოდებით რაღაცა სიახლეს, რამდენადაც თქვენ ძალიან მოგვეზრდათ აი ეს ერთფეროვნება, სიახლე იქნება. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო დღევანდელი პროგნოზი თქვენთვის. ფენტის დღევანდელი პროგნოზი, ოთხშაბათი დღის პროგნოზი, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ. აი ესეთი ყოველდღიური დიაგნოზები კი არა, და რა ქვია, პროგნოზები ლენორმანისგან და სხვადასხვა დასტისაგან. მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ, დალაიქებით, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ინფორმაციის მიღებაში. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და სრულიად ტაროს არხის წარმატებისთვის. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. პერსონალურად ტაროს კარტის დროს უფრო ზუსტი ინფორმაცია მოდის, ვიდრე საჯარო გაშლების დროს. ასე რომ დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში, მომწერეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. საუბრები გრძელდება 1 საათამდე, 1 საათის განმავლობაში. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას ამ შეკითხვებზე. აი ესე მუშაობს პერსონალურად ტაროს გაშლა. რა თქმა უნდა, ასეთი მომსახურება არის ფასიანი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ბედნიერი ოთხშაბათი დღე ქონოდეთ თქვენ. ჩემო კარგებო და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.